ის გადაწყვეტილებით 6 თვის განმავლობაში დამატებითი დახმარება გადაეცემათ მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, ოჯახებს, რომელთა სარეიტინგო ქულაც იწყება 65000-დან და 100000-მდე აღწევს. ასევე სადაც 3 ან მეტი 16 წელს მიუღწეველი ბავშვი იზრდება და სარეიტინგო ქულა 0-დან 100000-მდე აქვთ მინიჭებული. 100 ლარიანი დახმარებების გაცემა 1 იანვრიდან დაიწყება. პირველი ჯგუფი ეს არის, სადაც 0-დან 100000 ქულამდე აქვს ოჯახებს და იქ იმყოფებიან 3 და მეტი ბავშვი 16 წლის ასაკის ჩათვლით ან 17 წლამდის. ესეთი ოჯახები გვაქვს 414 ოჯახი თელავის რაიონში. მეორე კატეგორია გვაქვს ესეთი შიშიმ ბავშვები. ესენი არიან 18 წლამდის ბავშვები და ყავს ასეთი 159 ბავშვი თელავის რაიონში. მესამე კატეგორია არის კვეთრად გამოხატული შიშუმო პირები, ამათაც ეძლევათ 100 ლარი და ასეთი ყავს 512 პიროვნება. თანხის გადარიცხვები დაიწყება 1 იანვრიდან, ანუ იანვრისთვიდან და გაგრძელდება 6 თვის განმავლობაში, ნისის ჩათვლით. ჩვენთან მოკითხება არ არის საჭირო, იმიტომ ესენი ისედაც ბაზაში არიან დაფიქსირებულები და პირდაპირ იანვრიდან უკვე ჩაილიცხება თანხა.